მოგესალმებით. ეთერშია მათე ნიუს. თქვენ ალბათ ხედავთ სამივე სპორტზე ეროვნული სამოსები. დღეს 18 მაისია, ეროვნული სამოსის დღე. მათე ნიუსის დავადების დღეა დღე. გილოცავთ! რალამაზი დღეა, მათე ნიუსის დავადების დღეა. აბა სამივე საათრე მათე ნიუს დიდი სიყვარულით და პატივისცემით ვილოცავთ 1 წლის იუბილეს. მათეს, დავითს და ცოტნეს უსურვებთ დიდ წარმატებებს. მოგესალმებით, ეთერშია მათე ნიუსი. ასე იწყება ჩემი საყვარელი გადაცემა, რომელსაც ყოველთვის უდიდესი სიამოვნებით, ინტერესით და სიყვარულით ველოდები და ვუყურებ. მე მინდა სამ ძალიან ნიჭიერ ბიჭს, მათეს, დავითს და ცოტნეს მივულოცო გადაცემის იუბილე და გისურვოთ ბევრი საინტერესო თემა და ყოველთვის ერთგული და თქვენი მოსიყვარულე მაყურებელი. გილოცავ დიდი სიყვარული. იტალიიდან ვულოცავ დაბადების დღეს მათე ნიუს. ჩემს უმცროს კოლეგებს, მათეს, დავითს, ცოტნეს წარმატებებს უსურვებ. ყოფილიყვნენ ხალხის, ქვეყნის და სიმართლის სამსახურში. აი მაშინ გაამართლებს მათი პროფესია. მაშინ იქნებიან დაფასებული და წარმატებული. მე 25 წელია მათი კოლეგა ვარ. 25 წელია ჟურნალისტი მქვია. როგორც საქართველოში, ასევე მსოფლიოს გარშემო არაერთი რეპორტაჟი მომეცადება. ასევე ჩემს უმცროს კოლეგებს უსურვებ წარმატებებს და ბევრ საინტერესო თავგადასავალს. მათეს, დავითს და ცოტნეს გაუმარჯოს. მათე ნიუსი მაგარია. ყველას მოუწოდებ მიადევნონ თვალყური მათე ნიუსს. ენაცვალეთ თქვენ. მინდა ჩემს პატარა კოლეგებს დაბადების დღე მიულოცო. მათე ნიუსი 1 წლის გახდა. მათე დათუნა და ცოტნე, ეს არის უმაგრესი გუნდი, რომელიც ბევრ სასარგებლო ინფორმაციას გვაწოდებს. ბავშვებო, მინდა ბევრი წარმატება გისურვოთ და იმედი მაქვს, რომ სიახლეებით დაგვიბრუნდებით. მათე ნიუს ულოცავ დაბადების დღეს, უსურვებ ბევრ წარმატებას. მინიმუმ 1 მილიარდი გამომწერი. იმიტომ რომ მათე ნიუსის დაბადების დღეა. გილოცავ! გადაცემა მათე ნიუს ულოცავ დაბადების დღეს, მათეს, ცოტნეს და დავითს ულოცავ კიდე მის სამყანებს, ამ გადაცემის სამყანებს უსურვებ წარმატებებს, წინსვლას და ბევრ სიყვარულს. ხოცნით თქვენი ზურა ხაჭიძე. სალამი, მათე ნიუს ვულოცავ 1 წლის თავს. ბავშვებო, ძალიან დასაფასებელია, რომ ასეთი მაგრები ხართ და გააგრძელეთ ასე. გისურვებთ ბევრ საინტერესო ვიდეოს და უამრავ წარმატებას და ბედნიერებას. გამარჯობა, მათე, ცოტნე, დავით. გილოცავთ მათე ნიუსის დაბადების დღეს. ჯანმრთელობას უსურვებთ ხო მამიკო? და მშვიდობიან სოფლიოში გეკეთებინოთ თქვენი საქმე. მათე ნიუს ულოცავ 1 წლის იუბილეს. ძალიან მიხარია, რომ ფესბუქში მოვხდი და მომავალში, როდესაც საკუთარი ტელევიზია გექნება, იმედია შილად მიმიწვევ. წარმატებებს გისურვებ. მათე ნიუს ვულოცავ 1 წლის იუბილეს. გილოცავთ ბიჭებო, ძალიან ბევრ წარმატებას გისურვებთ და რაც შეიძლება მეტ ახალ და კარგ ამბავს.
აბა თქვენიცით ესე გააგრძელეთ და ძალიან დიდი მადლობა ესეთი კარგი საქმისთვის. კოცით ძალიან იჭიერ დავით მათეს და ცოტნეს, ასევე მათ მიერ შექმნილ პროექტს მათენიუს ულოცავს საინტერესო წელიწადს, უსურვებთ უამრავ წარმატებას ამ კარგ წამოწყებაში და ყველა სურვილის და გეგმის შესრულებას და აუცილებლად მიიყვანს მათ საბოლოო მიზნამდე და ოცნებამდე. წარმატებები. გამარჯობა მათე, დავით და ცოტნე. ჩვენ ვუყურებთ თქვენს გადაცემას. ძალიან მოგწონს, როგორც ნიუსი, ასევე შოუს იდეა ძალიან მოგწონს და გვინდა გისურვოთ ძალიან ბევრი გადაცემები გადაგეღოთ ძალიან საინტერესო ამბებზე და ეს უკან არის ჩემი შვილი ნატალიკო და ნატალიკოც გეტყვით ორ სიტყვას. თქვენ შოუს ვუსურვებთ, რომ ის გახდეს პოპულარული. აი ასე გისურვოთ პოპულარულობას და ყველაფერ კარგს. დიდი მადლობა. მე რა სამყურაშვილი და ნატალიკო სამყურაშვილი. მათენიუს ულოცავ 1 წლის იუბილეს და უსურვებ წარმატებებს. მათენიუს ულოცავ 1 წლის იუბილეს, უსურვებ წარმატებებს და ბევრ საინტერესო გადაცემას, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი მსმენელი და მაყურებელი. ულოცავ მათენიუს 1 წლის იუბილეს. მათ მაგარ ბიჭებს ასე გააგრძელეთ და თქვენარი ხალხი თუ ბევრი ეყოლება დედამიწას, აი ამ კეთილშობილებით, ცოდნით და თავისი რეგიონის და თავისი ქვეყნის სიყვარულით, ყველაფერი იქნება ძალიან კარგად მთელს პლანეტაზე. გილოცავთ ბიჭებო და შემოქმედებითო ჯგუფ. ძალიან მაგარი ამბავია ეგ და გააგრძელეთ ძალიან დიდხანს. გილოცავთ კიდევ. მათეს დავითს და ცოტნეს მინდა მივულოცო ჩემი საყვარელი გადაცემის იუბილე, ეს გახლავთ მათენიუსი და მეგობრებო, მინდა გისურვოთ ძალიან ბევრი მაყურებელი და უზომოდ ბევრი საინტერესო სტუმარი. გილოცავთ კიდევ ერთხელ გეფერებით და კოცნით ძალიან ბევრს. მათენიუს წარმატებებს გისურვებთ, ძალიან მაგარი ბიჭები ხართ, კაი საქმეს აკეთებთ და წარმატებები ყველანაირად. ამ ძალიან მაგარი ბიჭების უმაგრეს გადაცემას მათენიუს ულოცავ დაბადების დღეს. ბიჭებო, ძალიან მაგარი ბიჭები ხართ რა. რა ვიცი, ესეთი ძალიან მაგარი საქმის მკეთებელი მე 1-2 თუ მეგულება მარტო რა. ეგრე გააგრძელეთ და დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ იქნებით ცოტა ხანში ყველაზე რეიტინგული გადაცემის ავტორები. მაგრად იყავით. მაგრები ხართ. მათენიუს ულოცავ დაბადების დღეს, უსურვებ წარმატებას და ძალიან მაგრები ხართ. ამ 1 წლის განმავლობაში ისეთ საინტერესო რაღაცები შექმნით, რომ არასოდეს გაჩერების მიზეზი არ გექნებათ, იმიტომ რომ ყოველთვის თქვენი დაწყებული საქმე, ჩემო მეგობრებო, ბავშვებო, ყოველთვის იქნება წარმატებული და უფრო დიდი და მასშტაბური წარმატებები მინდა გისურვოთ. გილოცავთ. ძალიან მაგარ ბიჭებს მინდა რომ მიულოცო გადაცემის იუბილე მათენიუს, გისურვებთ წარმატებებს, ვიყავით ესეთი მოტივირებულები და მომდევნებულები და ცხოვრებაში ძალიან ბევრ რაღაცებს მიაღწევთ და დარწმუნებული ვარ, ასე რომ წარმატებებს გისურვებთ. მათე დავით ცოტნე მოგესალმებით, მინდა თქვენს გადაცემას მათენიუს უსურვებთ წარმატებები, ძალიან მაგარი ბიჭები ხართ და ესე გააგრძელეთ. აბა გილოცავთ იუბილეს, მათენიუს ულოცავ 1 წლის იუბილეს და გისურვებთ წარმატებას, ბევრ კარგ რეპორტაჟს და იცოდე რომ ყოველთვის ყველა რეპორტაჟს უზივარ და ველოდებით და თავს ვადებებ. ამიტომ გისურვებთ ყოველთვის წინსვლას, წარმატებას და ჟურნალისტურ საქმიანობაში ახალ ეტაპებზე გადასვლას და თვითონ ქართული ჟურნალისტიკის ახალ ეტაპებზე გადაყვანასაც. შენი პროფესიონალიზმითა და შენი სიყვარული და გულით და სულით. აი ასე უცნაურად სვანური კოშკიდან მათენიუს ულოცავ 1 წლის იუბილეს. ძალიან მაგრები ხარ, ძალიან საყვარლები ხარ და სულ წინსვლას და წარმატებებს გისურვებთ. მოგესალმებით მათეს დათუნას და ცოტნეს, მინდა მოგილოცოთ მათენიუსის 1 წლის თავის იუბილე და წარმატებები გისურვოთ თქვენს კარიერაში და მომავალ ცხოვრებაში. წარმატებები. მათენიუს ულოცავ იუბილეს და ბიჭებო გისურვებთ ძალიან ბევრ წარმატებას, ძალიან ბევრ იუბილეს, უფრო და უფრო მეტ გულშემატკივარს და
წარმატებებს. ძალიან საყვარელ ბიჭებს და მათე ნიუს სრულოცავ დაბადების დღეს გისურვებთ ბევრ წარმატებას, გამომწერებს, საინტერესო რეპორტაჟებს, სიახლეებს, მშვიდ ცხოვრებას, საინტერესო მომავალს და მინდა გითხრათ, რომ აი თუ ასეთები იქნებით, ყოველთვის ძალიან დიდ წარმატებას მიაღწევთ, არასდროს არ დანებდეთ, მიყვარხართ ბავშვობა და გულშემატკივრობთ. მათე დავით და ცოტნე გილოცავთ მათე ნიუსის დაბადების დღეს. გისურვებთ ძალიან ბევრ წარმატებას. მიყვარხართ. გამარჯობა მეგობრებო. გილოცავთ მათე ნიუსის დაბადების დღეს. ძალიან მაგარი ბავშვები ხართ, ძალიან ბევრი წარმატება მინდა გისურვოთ. ყოველთვის ველოდებით თქვენს ახალ ვიდეოებს და ძალიან ბევრი ვიდეო გადაიღეთ ჩვენთვის. კიდევ ერთხელ გილოცავთ. მათე ნიუს გილოცავთ დაბადების დღეს. წარმატებებს გისურვებთ. მათეს დავით და ცოტნეს გილოცავ მათე ნიუსის დაბადების დღეს. ბავშვებო, გისურვებთ ძალიან ბევრ საინტერესო გადაცემას, ბევრი საინტერესო რესპონდენტით. არასოდეს დაგეკარგოთ, რაც თავარია ობიექტურობა. ძალიან ბევრი გამომწარი ყოლოდეთ და ბევრი დაინტერესებული იყოს თქვენი გადაცემებით და ვიმედოვნებ, რომ მუსიკალურ რუბრიკაში მეც მოვხდები თქვენი კამერის ობიექტივში. კიდევ ერთხელ გილოცავთ, გისურვებთ წარმატებას და გკოცნით ძალიან ბევრს. მათე ნიუსს გულოცავ იუბილეს და ყველაზე კრეატიულ და ნიჭიერ ბიჭებს, მათეს, ცოტნეს და დათოს, რომლებიც სხვადასხვა ჩემი რესპონდენტებიც იყვნენ, მინდა უსურვოთ ძალიან ბევრი წარმატება და ბევრი საინტერესო გადაცემა. მაშას ეთერშია მათე ნიუსი. წარმატებები ბავშვებო, წარმატებები, რაც მეტი ნიუსი გეკნება და ობიექტურები იქნები და რაც მეტ ამბებს გავაგებინებ ფეთ უფრო კარგი. გილოცავ და შემდეგ კიდე მოგველოცო 4 წლის თავი, 5 წლის თავი და ბოლო უკვე ძალიან დიდ ტელევიზიად უნდა ჩამოყალიბდეთ და შეგიწყოთ ამაში ხალხს. წარმატებები. მათე ნიუსი გილოცავთ. წარმატებებს გისურვებთ, წინსვლას გისურვებთ, ყველაზე ობიექტურ ტელევიზიობას გისურვებთ და აბა თქვენიცით. იმედი მაქვს, ოდესმე შევხვდებით. მერე სტუმრად დაგვიძახეთ და მოვალთ, რა ვიცი, რაღაცა ვქნათ. მათე ნიუსი დაბადების დღეს გილოცავთ. მათე დავით ცოტნე თქვენ ხართ უსაყვარლესი, ძალიან ჭკვიანი, გონიერი ბიჭები. მინდა ძალიან წარმატებულები იყოთ და დარწმუნებული ვარ, ასეც იქნება. მიყვარხართ და გულშემატკივრობთ. დავით, ცოტნე, მათე, გამარჯობა მაგარო კაცებო. თვითონ ამბავი მომიტანა, რომ საქმე, რომელსაც თქვენ აკეთებთ ონლაინ სივრცეში, იუბილარია, მე გულით გილოცავ და ყველაზე მეტად რაც მახარებს არის ის, რომ თქვენ ერთობით აკეთებთ ამ საქმეს, სამი ძმა. თქვენ კარგად იცით, რომ სამქმოვანება ამ ქვეყნის შვილებს გვაქვს სისხლში და მე მინდა რომ თქვენ იმღეროთ, ძალიან ბევრი იმღეროთ, მრავალჟამია თქვენ საქმეს ძმებო, გისურვებთ წარმატებას და ერთობით გაგიმარჯვებთ. გენაცვალეთ თქვენ. გილოცავთ ბავშვებო, წინსვლას და წარმატებებს გისურვებთ.